სანამ პანდემია დაიწყებოდა, ძალიან ბევრი ხალხი ყავდა და ვფიქრობდით, რომ ესეთი ზამთარი ჯერ არ ქონია. ესეთი ძალიან ბევრი ხალხი შემოვიდა, უმრავლესობა იყო რუსეთი და პოლონეთი შემოდიოდა ძალიან ბევრი, მაგრამ აი თებერვლის თვეში, სადღაც თებერვლის ბოლოს, მარტის დასაწყისში, ანუ ოფიციალურად დაგკვეტეს, მოვიდნენ და გვითხრეს, რომ ალბათ ერთი თვითო, ანუ დრო არ იყო განსაზღვრული, რამდენი ხნით დაიკეტებოდა რაღაც ვირუსია, რომელიც არის ძალიან საშიშიო და უნდა დავიკეტოთ. დავიკეტეთ. Ну, ერთი თვე გავიდა, ორი თვეც გავიდა და უკვე ივლისის თვეში შესაძლებელი იყო, რომ გაგვეხსნა. ორი სასტუმრო გვაქვს ჩვენ ამ ქუჩაზე, ერთი რესტორანი გვაქვს, ანუ აქ ციხესთან ახლოს და შევეცადეთ, რომ გაგვეხსნა სამივე ობიექტი, ანუ ცალ-ცალკე უნდა დაგვეხსნა. ივლისი მთავრდებოდა, რომ უკვე მივხვდით, რომ აზრი არ ქონდათ, ყველა გავხსენით ამ ხელახარჯებში გავედით, დავიდეთ ვალები. Мере კიდე ჩვენ ისეთი კატეგორიის ხალხი ვართ, ეს სასტუმროების ბიზნესი, რესტორნების ბიზნესი, რომ ანუ არც ძალიან მაღალი მასში ვართ, არც დაბალში, სადღაც საშუალოში გავდივართ და არანაირი დახმარება, არც დენი მოქსლია, არც გაზი მოქსლია. Ანუ დღეს ხედავთ, რომ აი ცარიელია, რესტორანი დავკეტეთ, იმიტომ რომ აზრი არ ქონდა. Продукт რო მოვიტანდით, ну ყოველ დღე ახალი პროდუქტი ხო უნდა მოიტანო, ვიფუჭდებოდა, არ იყო ხალხი და ამის გამო შევეცადეთ, რომ დაგვეკეტა დროებით და თქვათ რაც ქონოდა, იმით იოლად გავსულიყავით, რაღაცა გვექნა, მაგრამ აი ყველანაირი რესურსი ამოწურულია უკვე. ერთადერთი გამოსავალი არის ის, რომ გახსნა საზღურები. ოღონდ ეს აი გახსნან მართლა ფრენები იყოს, იაფი ფრენები იყოს. აი ეს ორკვირიანი რაღაცის каранტინი არ იყოს, მესმის, რომ ვირუსია და საშიშია, მაგრამ ზოგჯერ ვფიქრობთ, რომ აი ყველა ვფიქრობთ, ჩემი მეგობრები, ანუ ამ სფეროში ვინც გვართ, რესტორნები, სასტუმროები, ვისაც გვაქვს, რომ აი რა მნიშვნელობა აქვს ვირუსი მოკვდავს. Თუ შიმშილი, თუ საგიჟეში წავალთ. იმიტომ რომ აი ძალიან ცუდ დღეში გვაქვს ნერვები, არანაირი შემოსავალი, არანაირი სამსახური. აი არაფერი საერთოდ. 2019 წელს ახალციხის ციხე სტუმრობდა დაახლოებით 160,000 ვიზიტორი. აქედან უმრავლესობა იყო უცხოელები, 80,000, დანარჩენი იყო საქართველოს მოქალაქე. 2020 წელში პანდემიიდან გამომდინარე საგრძნობლად იყო კლება ვიზიტორების, მოგეხსენება დაახლოებით 4-5 ციხე ისაც დაკეტილი იყო. ხოლო როდესაც გავიხსენით და მივიღეთ ვიზიტორები, იქიდან დღემდე არის დაახლოებით 37-40,000 ვიზიტორი შემოსული. აქედან უცხოელი არის 3,500-მდე. ჩვენ ფაქტიურად უკვე 2020 წელში სუბსიდია აღარ უნდა მოგვეღო მერიისგან, იმდენად კარგად ვიყავით დაწყობილები, ვიზიტორები საკმაოდ ყავდნენ და თვით შემოსავალზე უნდა ყოფილიყავით, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ვიზიტორები აღარ იყვნენ და მოგეხსენებათ, რომ ვიზიტორების მიღებით უფასო ქონდა ჩვენ წელს ახალციხის ციხეზე, შემოსავალი ფაქტიურად აღარ ქონდა და ამიტომ დაგვჭირდა სუბსიდია. თუ არ ვთქვი, ზოგ 210,000 დაგვჭირდა მერიისგან სუბსიდიის სახით დახმარება, რომელსაც ძირითადად ვიყენებთ ჩვენ ხელფასებში, კომუნალურ გადასახაშებში და წლიწურ ხარჯებში, რაც ხეს ესაჭიროება ფუნქციონირებისათვის. რა არც ერთ თანამშრომელი არ გაგვიშო, ყველა თანამშრომელი მუშაობს მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ აქტიურ სეზონზე არც დაგვიმატებია ჩვენ თანამშრომლები, რომელსაც ყოველწლიურად ვაკეთებთ ხოლმე. ასე რომ ის თანამშრომლები, რომელიც ხეზე მუშაობენ, როგორც შტატით, ისე შტატგარეშე, ყველა მუშაობს და იმუშავებს, არ შეეხება არც ერთ შემცირება.